ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე. Salamum შვიდობისა, მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო და Facebook მაყურებლებო. Ეს არის ბოლო გადაცემა სეზონის და მინდოდა ჩემთვის ძვირფასე ადამიანი ყოფილიყო ჩვენი ეთერი სამ სეზონის ბოლო სტუმარი დავით ლიკლიკაძე და რატომ? იმიტომ რომ რამდენიმე დღის წინ მან სოციალურ ქსელში განათავსა ძალიან სახალისო პოსტი, თუმცა მისი ჩეული იუმორით გადმოსცა მთელი სინამდვილე და სიმართლე. Rad ჩვენი ყოველდღიურობა, მოგესალმები დავით, დიდი მადლობა იმისთვის რომ ჩაერთე ამ გაგანია სიცხეში მოიცალე ჩვენთვის გამონახე დრო და უკვე ვფიქრობ მესამეა თუ არ ვწდები ჩვენი საერთო ეთერი რადიო Georgian Times-ის მეშვეობით. Როგორ ხარ? Მოგესალმებით მამა პეტრე, მივესალმები Georgian Times-ის მსმენელებს, მაყურებლებს. Ხო, ყველაფერს საშუალებას იძლევა ეს მულტიმედია, რადიო ხარ თუ ტელევიზია, მნიშვნელობა არ აქვს, კითხველიც ხარ, მაყურებელიც ხარ, მსმენელიც ხარ და დიახ, ეს ჩვენი მესამე კორპროდუქცია შეიძლება ითქვას, ჩვენი ფიქრების და დიდი მადლობა ამისათვის, რომ მაძლევ საშუალებას ვიყო თქვენთან ხშირად. Შემოგევლე დავით, მოკლედ ძალიან მაინტერესებს თქვენი ნათესავი, რომელიც გამოცდაზე გადიოდა 60 ქულიანი სისტემით როგორ იღებს 61 ქულას? Არა, ნუ ეს ზოგადად მე აბსოლუტურად მესმის ამ ხალხის, იმიტომ რომ თვითონ მახსოვს ჩვენ 0 კლასიც ჰქონდა მოსამზადებელი სერკვაზე ჩემ პერიოდში. Ხო, ჩვენც 12 წელი ვისწავლეთ თუ რაღაცა, მე 11 მაშინ 10 კლასიანი იყო, 0-იც იყო და ის ერთი იკლებოდა ზედმეტად. Ხო, მაგრამ ასე რომ ჩვენ 12 წელი ვისწავლეთ, ასე ქვია, ოღონდ ჩვენ 0 ქონდა დამატებული და 11 დავამთავრეთ. Ხო, ეს მოსამზადებელი იყო და ნიშნები არ იწერებოდა 0 კლასში მარსოს. ხო და დროშას იღებდიან ვარსკვლავს, მასები იწერდა ასე დროშას ვარსკვლავი. Და მარსოს პირველი დროშა რომ მივიღეთ ვარსკვლავი, ასე დაარბენია და ეჩემი, ისა მერე მამაჩემს კაპოტზე დაუდო მანქანაზე და ისე დავატარებდით თელ ქუჩაზე. ხო, ეს არის საერთოდ ეს მომენტი. ეს მომენტი არის და ეს ძალიან ნეგატიურა არ უყურებ მე мамаო ამ ამბავს. უბრალოდ ეს ჩვენში ყველაფერია, აპარტამენტებიც არის, ბოღმაც არის, შურიც არის, სულის წარმატებების გაზიარებას ძალიან დიდი ის უნდა, რა ქვია, ნერვებით და მოხალხური პოზიციაც და ძალიან ბევრი რამე. ასე რომ მშობლები ამაყობენ ხოლმე ამითი, რა თქმა უნდა, მაგრამ ზოგადად ამეტანი მოდის, ხო? მე ასე რომ მე ნამდვილად არ გამკვირებია, ეს ჩემი ნათესავი და ჩემი თელცხოვრება ეჯიბრებოდნენ ერთმანეთს. ხო, ხო და ეს იყო რომ ეს ასეო ჩვენმა შვილიშვილმა 61 აიღო, ახლა 60-დან 61-ზე დაიხუმრე. ასე არ უთქვამს იმას. 61 აიღოთ გამაღალიო ქართულში და დედა მეუთხარი გვატყუებს, რატომ გვატყუებს? 60 ქულა არის მეუთხარი და 61 როგორ აიღო? ჩვენი გულზე გახეთქვა. ასე რომ ეს მე ვიხურე ლამაზად დავწერე, რა თქმა უნდა, ეხლა ზოგს გუტრირე, როცა ხუმრობ რაღაცებს, მაგრამ ну я хочу там вас темат аварчевт имас ро адамები ერთმანეთს ეჯიბრებიან არის ეს მომენტი ნამდვილად უბრალოდ ვიღაცები ამას აღიარებენ ვიღაცები არ აღიარებენ გასაკუთრებით მეცინება იმ ხალხის ვინც ამას არ აღიარებს და სხვებზე რო ხება რო ვაიმე ასე რო იციან შეჯიბრი ან თუჩი ახალი გამოსულია შეჯიბრიდან ან ესა ძალიან ხშირად არის რო აიმე ჭორიკენები რო არიან კაცები და კაცები რო ჯარაობენ თან ამ დროს ჭორიკნებზე თან იწუ შვებიან ამ ამბავს რა რასაც აკრიტიკებენ ეს ასეა საერთოდ ჩვენ მე დავიწყე პირველ პირში საუბარი მოგვიანებით თუ არა მეც ასე მესამე პირში ვიხავი რომ ისინი იყვნენ ცუდები ადამიანები ნენ ბრბო მე კი არა ისინი ადამიანები მე არა მე ამ ბრბოში ამოტივირებული უმანკოება ვიყავი ასე ადამიანი საერთოდ რაც რომ მალე დავიწყეთ პირველ პირში საუბარს რომ ჩვენ ვაფუჭებთ ჩვენ ვაშავებთ ჩვენ არ ვამწვანებთ ქალაქს ჩვენ არ გავხებ, ჩვენ ჭრიხეთ. ასე რომ დავიწყეთ ლაპარაკს, თანდათან მე უფრო სამოქალაქო აქტივისტად შევიძენ და უფრო სასარგებლო ვიქნებით საზოგადოებისთვის. ხო, დავით, ხშირად გინახავთ სხვებისთვის დასანახად ბედნიერი ადამიანები და ზოგადად რატო თამაშობენ ერთმანეთში ადამიანები ბედნიერებას? კი, ეგ მინახავს, როგორ არ მინახავს. და ხო, ესეც შეჯიბრია, ჯიბრზე, რა ვიცი, თუ სწორად ვამბობ ამ ქართულ სიტყვას, შეიძლება იმერულად ვამბობ, არ ვიცი, ჩვენთან ქვია ასე, რომ გაეჯიბრა. ვიღაცის ინტერესით ცხოვრობ, ვიღაცის ინტერესით შეიძლება. არა მხოლოდ, мамаო, აი მაგალითად
ძალიან ხშირად მალავენ ამ ბედნიერების უკან და უშუალოდ ზოგი რო ისეთ ნაღმებს არის ამოფარებული და ეს კარგო ოჯახებში ხდება და მე გარეთ ის ბედნიერია იმიტომ რომ ეს შენი ოპტიკა რომელიც გაქვს რომ გამოდიხარ გარეთ შეხედო შენ თავს გარედან რატო ვიცმევ ლამაზ თანსაცმელს გარეთ რომ გამოდივარ ვიდრე შინ ვარ ზოგმა შინაურ გარეული კი არის ისე ჩაცმაშტი ეჩემა იცოდა ჯგუფ ჩემ დაზე ლამაზად გარეთ იმიტომ ვიცმევ რომ უფრო კარგი გამოვჩნდეთ ხო ესე ეს ბედნიერებაც ალბათ ბედნიერება კაი მონდია კაია იმიტომ რომ უბედურს ვარ ითამაშებს ადამიანი ითამაშებს ბედნიერს ხო და აი გარეთ რო გამოდის ის გაჩვენებს რომ იცი იდეალური ქმარი ხავს იდეალური შვილები ხავს კარგი ოჯახი აქვს არაფერი მაგ ოჯახში ხმაური არ ხდება ამ დროს ხო ეფარება ამ ნაღმებს კარეთ ძირითადად ხო კაცები არ თამაშობენ იმენად ბედნიერებას მე გენდერ უცხრეში არ მინდა განვიხილო ეს ამბავი უფრო ბიოლოგიურ უცხრეში იმიტომ რომ კაცებს ალბათ უფრო არა არიან კი როგორ არა კაცებიც კაცები უფრო ფულზე ტრაბახობენ რომ დაუშვათ მისი ცოლშვილი გააგზავნა იმ კურორტზე ამკირომ ამ კურორტზე მე ყოველთვის მაქეს ტაქტის ამბავი მე ხა მაგალითად უშვებ ჩემს ცოლშვილს რამდენიმე ხანში ერთ-ერთ კურორტზე საცავად ძვირადღირებულზე მაგრამ ხა არავის ამ უფასო არ გაუკეთებია ჩემით რაღაცა ისე საზღვარგარეთ მაგრამ არის რაღაცა მას ვერ ვამბობ ხმამაღლა ხა კი ვამბობ მეტი ხმამაღლა რაღაცა მაგრამ არ მითქვამს დაუშვათ ეს სამსახურში იმიტომ რომ იქ ვიღაცის ბავში უმამოთ იზრდება ჩემი თანამშრომელი ვიღაც იმას საშუალება არ აქვს და ესა და რაღაცა ესე ანუ ასეთი ჩემი ცოლშვილს აქ ვაგზავნი იმიტომ თვითონ ბავშვი ხოლმეშიც ვერ უშვებს ზოგი ტაქტის ამბავიცაა ეს ხანდახარ მაგრამ ზოგი ამითი ამაყობს დავით ერთ-ერთმა შემომჩივლა ჩემი ახლობელია შეგნებულ არ დავასახელებ სახელს და გვარს წარმშობით არის ქუთაისელი და ასეთი რამ თქვა აი აღდგომის შემდგომ ნუ ტრადიცია ეს და საქართველოს ყველა კუთხეში გადიან საფლავზე ნუ რა თქმა უნდა ქუთაისშიც და ისეთი გამოპრანჭულები მოდიან ხოლმე აი თითქოს თეატრში მიდიანო კინოში მიდიანო აი ესე ჩამოა ბატონო ესე მაღალ ქოსლებსე ქალბატონები რა რატომ აი იმიტომ რომ აი მაგალითად მე გეტყვით პირდაპირ რა ჩვენც ქუთაისელები ვართ რა სვაზე ლაპარაკო მაგალითად მე ჩემი დადა мама ჩემი 90-იან წლებში წელებზე ფერს ვირგამდით მუშაობდით სამივე რომ დედაჩემ შუბა ყონოდა იმიტომ რომ აი დედაჩემი რომ თავი პისეცი ნორკა და რამდენიმე როქონდა სხვადასხვა ხო იმიტომ რომ ხო და მე ამ პისეცი რომ გამოვიდოდა სადმე თუნდაც ისა თუნდაც ისე აი ჩვეულებრივად სადმე არაწეულებაზე დაუშვათ ანუ ახლა ჩვენთან გასვენებებში და ინგლისში ნორკების და კარაკულების პრიალია დღემდე სასაული ხდება შეჯიბრჩეულებრივი ისა პოდიუმი გასვენება ჩვენთან არის პოდიუმი გასვენება ჩვენთან არის სოციალური აქტივობა ჩვეულებრივად ეს არ არის ტირი ჩვენთან სამეგრელოში რო კივიან რაღაცა და ლეწამო ყველაფერს რაღაცა მართლა ტირია ჩვენთან არის სოციალური აქტივობა გასვენება ჩვეულებრივი არის გამოფენა რო პრემიერებზე ვიღადადის ახლა თეატრში და წიგს ვიღარ გიტყულობს ხო და გასვენებას კიდადიან ახლა რაღაცა გამოდია სასაული ხდება და აი დედაჩემიც 90-იან წლებში ნორკი და პისეცი ქუთაისში რომ გამოდიოდა ელამ პისეცი და ნორკაში იყო თელი ჯერი ქონება ხო ხან და გასახსნელი არ ქონდა მაგრამ პისეცი ქონდა ხო ეს ქუთაისაა ახლა არ ვიცი არა თან ახლა დედა მეკლდიაშვილი მყავს და თავიდან ამას კლდიაშვილობას ვაბრალებდი იცით ახლა ჩვენ ეს შემოგვიცა დაურები თემა რაცა კლდიაშვილის კლასიკა რა ვიცი კლდიაშვილის კლასიკა აღარ არსებობს ქართული და გადმოცემულია შემოდგომის აზნაურების აი ყველაფერი კუდაბზიკობით დაწყებული და თარიღებით აბსოლუტურად დავით კლდიაშვილის ნაწარმოებს რო კითხულობ დედაჩემზე წერს ჩვენ ჩემ ნათესებზე წერს კლდიაშვილები ვინც არის აქეთ აბსოლუტურად ყველა ნაწარმოები აქ დედაჩემზე დაწერილი ხო და მგონია რომ აი დედაჩემი ყავდა პროტოტიპად აღებული ახლა თანამედროვეები არ არიან ტრეფის თორე ვიფიქრებდი ვიფიქრებდი ნამდვილად ასე რომ მე უფრო კლდიაშვილობას ვაბრალებდი მაგრამ მთელი ქუთაისი ასია მარტო კლდიაშვილი არა სხვა გვარებიც და როგორ შეიძლება ეს ყველაფერი შეიცვალოს თუ უბრალოდ ესეც შტრიხია იმერული და არ უნდა შეიცვალოს და სულძალაში უნდა დარჩეს და პირიქით უხდება ეს ყველაფერი ქუთაისური იმერული ხასიათი მე ახლა ამას უკვე ვაშარჟებ ადრე ძალიან კიდეული იყო ჩვენთვის იმიტომ რომ დეჩემს და გაგათო შეიცვალა იმას დავხოცადა სარს დეჩემი ან ათესაობაში ან რო შეიცვალა უკეთესად ან მეზობლობაში და ამაზე მუშაობ მთელი ოჯახი თქო მეუბნები ხო მაგრამ ეს არა ახლა ამას ვაშარჟებ სხვა ვიცი რომ დადიან ასე გამოპრანჭულები მე
ეცინება ასეთ რაღაცებს და მომწონს კაცო ხო ვისაუბრ ძალავთ გამობრაჯული სიარულსაც ლაპარაკობ ისეთი ლამაზები არიან თან ასაკში ეს ჩვენი ქალები რომლებიც ამშვენებენ ქუთაისს და დღემდე ან სამე გალერეაში შეხვდებას კონკრეტულ შეხვდებას და შეხვდება რა სჯობს მათ დანახვას და რა სჯობს მათ იმ ძველ სუნამოების სურნელებს რომელსაც აღწევენ თელბარტებში ძალიან სასიამოვნო სანახავია ნამდვილად ნამდვილად არ მიხო ამის აკრძალვას მაგრამ ახალგაზრდა თაობას უკვე კიდია მე ასე მგონი აპატიეთ ამჟამად ხო ესა მაინც მედიის ფორმატში და რა ეკლესიაში და რომ ხარდახარ თუ მეც კი ინტერვიუზე ვარ და არ ახსარებას არა რა თქმა უნდა ჩემო დავის როგორ გეკეთებს ხო ახლა ახალგაზრდა საერთოდ არ აინტერესებს ეს ასე რომ ეს თავისთვის გადავა мама პეტრე არ არის ხეს ტრაგიკულობ ებრძოლოთ ამ ტრადიციას იმდე ტრადიციაზე გვაქვს აბრძოლი ნიერეთო დასავიწყებელი აღარ ვიცი წაწავიდე აბა რომელია ყველაზე მეტად ყველაზე მეტად ეს ტრადიცია გადაბრაჭულობა ასე ადილად ვერ წავა ნელა წავა და ჩვენც უყუროთ ამ პროცესებს ყველაზე მეტად რომელი ტრადიცია გაღიზიანებს რომელიც აუცილებლად უნდა შეიცვალოს მე მაგალითად გაღიზიანებით ახლა რო გითხარო დავდივარ გაღიზიანებული და ქუჩაში ყოფილს და მე მოგაქვს ხარა მე მეტად ქელეხის ტრადიცია არ მომწონს არანაირად ეხლა რო გავიგებ ხო უი ქელეხს არაკეთებენ ვაიმე ისე მიხარ აკარ შვებია ძუჭა მოვიძახებ რაგავს ქელეხში აღარ ყოფილვარ საუკუნია და ადრე მაგალითად აღარ ყოფილვარ კი არა მკვდარი დასაფლავებულად არ ვიმაჭა ქელეხს თუ არ დავიდოდი ხო და სული ქელეხს უბრებზე ვიყავი წამობლაგული თელი ქუთაისი მაგრამ ეხლა მე აღარ დავდივარ ოფიციალურად თუ რაღაცა ეგორი პროტესტი მქონდეს იმიტომ რომ მარაზმი მგონია როცა ეცა მიცოლებული ხარ სახლში და პარალელურად კეიფიან პირიქით მერია კეიფი ხო და კეიფია ჩეულებრივი ოღონ მენიუა გასხვებული და მუსიკა გასხვებული ჩატვალე და ჩეულებრივი ისა მოლხენაა დალევა საღერძელოა ჭამაა ოღონ არის მოცხენა დიდათ არა მხიარობაცა და კისკისიც იმსუბრებს ესე მე მაგათად მაგისია მე რაღაცა ეს ძალიან დიდი ხელახები ვიცოდი ხა შემცირდა პანდემიამ შეუწყო ხელი ხა პანდემიის დროს უაიკრძალა უკვე ვიღაცებმა აღარ გააკეთეს და მე გონა რომ გადაშენდებოდა ტრადიცია მაგრამ ისე და გაცხეს დავით ვინ გახსენდება თქვენი ბავშვობიდან ძველი ქუთაისიდან ისეთი ქალბატონი კოლორიტი რომელიც პრაქტიკულად ქუთაისელების შანელი იყო და სტილს ქმნიდა და რომელსაც მიბაძავდნენ და ვისაც უნდოდა რომ ყველა მისნაირი ყოფილიყო ო ასეთი დღემდე არის უკვე თბილისში ცხოვრობს მაია გოგოლაშვილი ულამაზესი ქალი ჩვენ ქალაქში ულამაზესი ქალი. ამ თავის დროზე ესეთი იყო თამუნია გენძეხაძე, რომელიც რეზო გაბრიაძესთანაც დაწერილი ერთ თამუნია ერთ-ერთი ლექსიით ამ ქალზე იყო გამიჯნურებული თავის დროზე. უი ასეთები ძალიან ბევრი იყო. გულუხიფიანი დღესაც ცოცხალია 80 წლის ზემოთაა და ერთად ითხან საცოცხლოს ულამაზესი ქალი გულუხიფიანი, რა ვიცი, ლამარა დადიანი, ჩემი რუსულის მასწავლებელი, ჯერ აგვარები აქვს ამათ ისე. ურალო ქალები. ხო, ლამარა დადიანი, ნუ ნამდვილი დადიანი, დღესაც ვნახავთ 83-დან ჩემი რუსულის მასწავლებელი და აიმე ნუ ძალიან ლამაზი ქალია და ერთიო და ამათი საუბარი ცარო ჭუმბურიძე თანამედროვეს ჩემი მეგობრის დედა ნუ ამ ქალებს რო შეხედავ ჯერ მარინა შაშიაშვილი თემურ შაშიაშვილის და ისეთი ლამაზია აღარ ვიტყვი ახლა ასაკის ისეთ ლამაზია ნიტოხელის გოგონება და ისეთი კარგია რო შეხედავ ხო ძალიან ბევრი ქალებია ლამარა მაშაკიძე ჩვენი მსახიობი რომელიც 86 წლის გახდა და დღემდე დადის მოკლეკაბებით და შპილკებს რო ეძახიან მაღალ ქუსლიანებით და დეკოლტე კაბებით და შლიაპით და ხეთათმანები აქვს. ნუ საოცრება ეს ქალი კიდე. თავისი ხმით, საუბრით, სინაზით. ვაიმე, აი ძალიან ბევრი ლამაზი ქალი ამშვენებს. ქუთაის დღემდე ცოცხლებიც რომ დადიან და ამხრივ ეხა ნამდვილად და სულ ამიწყვიდნენ ეს ქალები. სულ შეცკები იყვნენ, სულ კაი კიდეები, სულ საბაძები იყვნენ. ან როგორ საუბრობდნენ ნელა და აწყობილად. ქალბატონი ნუნუ ქათამაძე, რომელიც 22 სკოლის დირექტორი იყო, ეხლა სალონურ საღამოებს აწყობს სახლში. მასთან შეკრება ფინჯან ჩაიზე და მურაბებზე და არის ჭობა და კამათი და დიდატურაზე საუბარი და ისეთი კაი რაღაცები ხდება ახლაც ამ ძველი თაობის და ლამაზ ქალბატონებში. ნუ არ ვიცი იმათ მოსმენას არაფერი არ სჯობს. დავით, სხვა ქვეყანაში რო შეგხვდეთ, თქვათ ქუთაისელი, თქვათ პარიზში გნებავთ, ან რომში, ან სადმე ისეთ
დაწინაურებულ ქალაქში. Რითი მიხვდებით, რომ ქუთაისელი შეხვდათ შორიდან, დისტანციურად საუბრის გარეშე და აი სიახლოვის გარეშე? Რა არის ის, რაც ქუთაისელებს გამორჩეულად ახასიათებთ სხვა კუთხისგან განსხვავებით? Nu, calebzi am ieșit, mă rog, bicep se grebe, ucnum, cu tai selebi, nu ar fi anin, dar tu ki vin me tamam a chat smuli, me marto sexual a chat smuli, dar ulis, da ușat rahata, swap herit me biag, aragața, tu mi aș trebui, mă vin me, mece mece mece, situația de gol, mă uce, da, aragaș ne uce, am ieșit, vin me uce, mi ce rebi, aragaș, mă gau, mă, hoda, ghica, de pe bazia, ta si sa, ca nu de pe bazia, mi ce rebi, mă, ca nu de pe bazia, tu mai ne uce, mă uce, mă uce, mă uce, mă uce, mă uce, mă uce, tu îmi bisteri bia, mă ore, șef, hai dar tu alebi, dar așteptă cu tăi să ne ieși. Tu îmi bisteri bia, dar așa e bus. Hoda, spata șoris, es zan magari mod hroba, crezo ce ișu s-a făcut, cu tăi să s-au grob, dar pe rapt să-mi tam tema s-a merugut respondenti, dar ce-ar fac cu tăi să dan aris. Crezo ce ișu s-a ac, este fi mod hroba, zan patara mod hroba, ragi dodam, ca la și kenguru, cu tăi să-i ac, dar pedeli. Хода эса ай мазе ак ро уцхос гавекидебит да ана ан შეიძლება ავქონდეს მიმძებლობა ან პირიქით რაღაცა დაფეთება ვიცით უცხოზე ეს ქართველებმაც და ქუთაისელებმაც ალბათ ესეთი რაღაცა ქონდა ესეთი მოთხრობა აქვს რომ ქუთაისში კენგურუ გამოჩდაო და გაგიჟდა თელი ქუთაის კენგურუ გამოჩდაო ქალაქის ცენტრშია ყველა საბიჭყიდან ბალახიდან ჭობიდან ყველა ხედა დაეშენ ჭახათიდან ყველა ხედა მორბის ხალხი კენგურუ ნახოს დაფეთა კენგურუ გაიქცა გაი თეთხიძე წერტილივიჭა და კენგურუ გაეკიდა თეთხიძეო და იქედანაც ხა ქუთაისელები თეთხიძის მეორე ხედა შემოვიდნენ და დაფეთა კენგურუ და გადახტაო და ამ თეთხებზეო დაეხრიშავ და გადაიცვალაო ხეთავდება ესა და Nu, da, se am tăruit bolos, reagindu dacă e bun la calaș. Nu e să da, că nu n-agar ironia, că o țadă din el, dar scoaie bule, am calaș. Se cam o echidemie și leva, e să da, că letalul ăla am tăruit, spus, indenat arat salon, scoare, bat, ca acțion am calaș, dar nese țari. Ta mi stau zel, scoare, da, zel, loc, ihe. Nu, a creat, ca scoaie bule, carga trocel, dio, nici un calaș, pe uzar, mulți ori, dio, da, ta mi zozi, arubur, sa halga, zel, dio, gavi, ketsi am calaș, dar nu. Хода рагаца. Амас Габриадзец хшират амбовц да Кутаисе. Тунца Габриадзецвис ეს Кутаиси майнц Кутаисит იწება ყველაფერი მაინც კი. Кутаис დააკეთა სპექტაკლების ფულიც და ციგნებიც, იმიტომ რომ Кутаиси ყოფისთვის ეს მაგარი, ასე მოუსწონდა ხე და ამოკონდა. Штагонების წყარო, დიახ. დავით ჩვენ რეკლამაზე გავდივართ. Да, да, ამოკონდა და რეერსერდა და რეები შექმნა Кутаисის სიყვარულით. Ჩვენ რეკლამაზე გავდივართ, დავით ზურფასო რადიო მსმენელებო, დაგველოდეთ რეკლამის შემდგომ კვლავ დაგებრუნდებით დავით ლეკლეკაძესთან ერთად. Ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე. Საღამო მშვიდობისა ზურფასო რადიო მსმენელებო, Facebook მაყურებლებო, ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში დავბრუნდით და ჩვენი სეზონის ბოლო გადაცემის სტუმარია დავით ლეკლეკაძე, რომელიც არის ადამიანის სულ პოზიტიური, სულ ფიქრობს, ცდილობს და კარგადაც გამოსდის, რომ სხვა ადამიანებიც კარხასიათზე დააყენოს და საოცარი იმერული აქცენტით თუ იუმორით შეუძლია უამრავი ადამიანის განკურნება და პირადად მე ხშირად შველის მისი საუბრები, მისი პოსტები და ამიტომაც მინდოდა სეზონის ბოლო გადაცემა სწორედ დავითთან ერთად გამეტარებინა. დავით, საოცარი მაისური გაცვიათ, მარტო ყოფნა საშიშია, შველა ევროკავშირშია. დიახ, ახლა თუ ახსნით ამ მაისურის წარწერას და თუ ახსნით თქვენს პათოს, რატომ გადაწყვიტეთ, რომ ასე გამოცხადებულიყავით დღეს პირდაპირ ეთერში? Მე სულ ასეთი მაისურები მაქვს, ასევე მაქვს საყვარელო ნატო, არ დაქტო მარტო. ასევე მაქვს მაისურები, მე ავიცერი, მაქვს მაისურები, ძალიან ბევრი მოწოდებები, იმიტომ რომ მე იმდენად ხშირად გამოვდივარ საჯარო სივრცით, ტელევიზიებში, ток-შოუებში, ზოგადად ხვდები სტუდენტებს, ადამიანებს, გააზრებული მაქვს ის, რომ მეტნაკლებად გარკვეული ცნობადობა მაქვს ჩემ ქვეყანაში და ჩემ ქალაქში გადამეტებული, ხალხი მხედავს სხვადასხვა საჯარო შეხვედრებზე და გადაღებებზე, მინდა რომ ყველა მთან ეს აიკითხოს და იმას, რასაც მინდა მთელი ცხოვრება მძინარეც ამას დუდუნებ, მინდა რომ ეწეროს კიდეც, რომ რაღაცა მეტი მიმდევარი გავიჩინო და რაღაცა ესეთი მაქვს ესეთი მაისურიც.
Akaki Zereteli, Tizian Tabize, Paolo Iașvili, Ultima Tarașul, Nico Nicola, de Vladimir Naikovski, aia am atscola și sau lovi me. Aia se mai sunt, mi-mi pasta, spas cu companie, nu s-au mutat ce ripati visema, ne textul unde vida, nici te merg, mi-a zis mai sunt. Salian, ca e set cu reacția. Da, e pe șorizo, ca și roloba sa cartulom, ca bă domne, ca giga urma maciucada, am scargat vihene, pola gada se naște, da, da, da. David, turiste vii pe vreun iarian, Kutaisi, da, vinci arbobs, romeli romne bici arbobs, arian tuara ruse, bi camor ce ulă, da, și niște bătuara cu ce și cartulele bismimart, ruseti sunt hrida în agresii. Da, și ce mama, au meu casul ce tipat în rom, ragața este a Udo sau da, și mă găsesc eu ruseti, da, este magra. Chica mă fel că mi-era ime, că ești ce ne are guacro, ruse, mara mea este, ce ne zda, ragața este magra. Și în tan zalian beuri turisti, aramator rusi, aramator azaheti, dan belorusi, dan ucraini, dan amastan aviaris, uamravi europeni turisti, pentru că dau prin alt Pariși, Barcelona și Praga și Vena și Mogățane, Batuira și Orsandei, dar ac, ca igonet, aramator rusul, germanul, frangul, espanul, inglisul, da, este rog, am hriu. Trelia, ciota, da, s-a fost și gansa cu trebuie, am văzut turistii cu asta, ciota, am uit cu asuri și ei, va uit cu asta, cu mați, cu abis obiecte mați, s-a transferat o companie mați, turistul, ghide mați, ce mă colegă mați, pe la ce am colegat, s-a cam sus și s-a acme, cu cea și n-a cam, da, cu ala ce colegă ghide, ai ala să susținia, s-a ala scoat turistul locațiemze, turistem, să se rom, n-am duat bunia turistului cu tari și vei uitru arare. Tu când xoară pierd, sâd meci aslas, Svitzerom, xirad magzaurub, dacă avut ture bide, axlat sâd gegmat fro, îi magzaurub. Turistoli, bumi, rotaris, cutaiși de zapuși, cresit, sustat mașim cel de vii, e chiar atât, uite, nu mă cacva nazem ușa, dar așa mă cacva nazem. Da, augustul și da, iulie și zalien zuriris bilete. Anu, scvari, zapuși, pasem, s-a spus că e iulie, stambul și Stambul și Sastomru Geuneva, octombrie, noiembrie, sta martan de scoapas, aprilie, da, iunie, sunt de scoapas, da, iulie, sunt augustul, sunt mie care. Asta e bilete, vse. Asta e un ce sunt bugetul turelor, sunt câte vitu, ce sunt turelor, vse. Bumi, batla, hatla, liglica, zeghi, ghișrebi, asta e stavalia. Da, da, liglica, zeghi, tu, da, a crei hidia, nu coia, pati, ne-a dat hajo de Europa, și mo. Da, da. Raunda ce-mi ghidu-ați. Urgam ovitate, ce-mi tal bazar zez, cum robitat. Am să rog, pe septembrie, dar uite, ce-l cabadot i-a guac, și uite, tertmeti septembrie, gahidulia cu el, reclama și orice am etualos, am tot răsut, cum vola gahidulia. Sunt barabi să-l împati jebi, am tot ce-mi tot rog, mi s-a erti microautobusul, fac etep dit holbe, covel țels. Odată urcăciani. Mereu am avut chiar o odată cât am demogrod, odată cum ai dat cu arda avat, cred autobuse, autobuse ormul odată urcăcia. Ui ara vergau pe dintre col, turistul companiei s-a aslat bara copii, am băvi ari psi, ce înseamnă da. Ca au avut autobuse. Kide atât, am avut chiar cât am ocuit, mereu kide, chiar modul, am avut da. Iese de la urmă, dis marșut, că de-aia am eu doar didi autobuse, da marșut. Am avut da, cum ne-a dat cine e divin. Mertmam, și dobit catarot, și dobit ceagihuanot. Ei, da, e care. Sri Lanka și Mildivart, odată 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 odată. A Ruset Ucrainis, obiro, Ruset Isazianu, Tasul de Bada, Ugo Isazianu, am asratul de la Paragis, ca și e ca da, se Bloomberg zeda, seriozul, gamocem în zuc, hitul obdino, ai da, și da, am obero, Ruset am sancțiuni, tu erai pericul european. Rasmo, tu kei, trai, rai, gulis, cu ebeha, agari, chemo, da, Ruset, ihual, agari, ca vei muda, pisa, garbice, da, halki, șimșiri, cu ceași gamocuri de vodara, ucrainit, chiar, sa și neleva, ce turme, nu ne țalui, nu ragi, treha, isarfia. Cazmarom, cazino da, itzkos, da, iparos, vezi, m-am luat amis ganda, sahri chados, makana chados, soșuri chados, miato, scola pe da, dar ce s-a întâmplat, tot scali, hua, hua, gdele, se scos, asia, tu meru se fie, și de rebamo i-am nesiseti, absolut, da, hua, resursi eleva, iar ai resursi, iar ai.
და იარაღში რომ ჩუმად ირანს ისე რომ ეს არ დაიწერო სადმე და ესე ჩუმად ალკო ლაპარაკებები რომ მიაწოდოს იარაღი ათხოვოს ან რაღაცა დროებით გამოიტაროს და ამ წელსში ამ ფული გადაუხადოს ფულიც კი აღარ ესე კი არის მეთ 50 მილიარდზე ლაპარაკი ოღონ ეს არის რეზერვები ოლიგარქების რომელსაც პუტინი ხელმძღვანელობს და მიადგენ ამ ფულსაც შავი დღისთვის გადარახული ფულს ეძახიან ამასაც მიადგენ უკვე ქვეყანაში მიდიან ძალიან უკან ძიტეული დღე უძდება თუმცინესი უკრაინელები არიან ძალიან დიდი შემართებით საოცარი აშკაცობა აჩვენეს დღიარგავა რომელიმე სოფელი რომელიმე ქალაქი არ დაიბრუნონ არ დაადუღონ რუსები თავიანთი ტექნიკით პრაქტიკულად უნადგურებულად ნუ ადამიანები ხოცახა ვიღაცაა ხო აუ ეს რის ფასად ადამიანები რო იხოცება უკაცრავად მაგრამ ადამიანების დახოცვის ფასად არაა ეს კი ბატონო აღარ დაიხოცო ადამიანები და დაამტაროთ ხელსვე არამთავრობს ეს უცეთია იგი მაინც კლავს იმ ადამიანებს მაინც ისურის და აქ საუბარია შესაძლებელზე ნუ იგერიებენ და იქეთ ესეიც კლავენ ამაზე აქ საუბარი თორე თუ ხვალ რუსეთ იყოს რომ ერთი ადამიანი არ მოკვდება იგი შეიძლება დაამთავროს უკრაინა ოს და სოფლიო მაგრამ ეს არ შეიძლება ეს მაინც ისურის და აქ საუბარი რომ უწევენ ესე და ყველაფერს რო თავი დავარდო ლობის არ მიმდინარეობს უკრაინის ხარეს რუსეთის ხარეს უკრაინის ის იცავს თავის სამშობლოს რა მნიშვნელობა გასაჭრება ჯერ აშვება თავის სამშობლოს იცავს ასე რომ ის არ ვიცი გაუმართლებელია რუსეთის აქციები და ყვავილები თუ დარბოდეს უკრაინაში და გამართლებულია ის ბომბები და სირბილი იმაგინე იცავენ თავიანთ ქვეყანას დავით თქვენ თუ გსმენიათ ინფორმაცია გაქვთ თუ არა რომ საქართველოსში არსებობს კაფებარები სადაც მომსახურება მხოლოდ რუსულ ენაზეა და რატომ ხდება ასე და ეს გახდება თუ არა კონფლიქტის მიზეზი კი მსმენია ახლა დედაენის ბარში რა ხდება ესა არამხოლოდ თბილისში, ბათუმშიც და თბილისში სხვა მაგრამ ზოგია, ვაჟი თვითონ მომსახურე პერსონალი ყავთ რუსეთში. და კარგად არის ახლა იყო მაგის ვიდეოც ნახე და საშინელება ხდება ამაზეც. ძალიან ფასანაურში რაღაც რესტორანი ყოფილა და აწერია თურმე, რომ რუსკი კარავ და კიცერ გაგზელება როგორც არის და რუსები მიჭულა და ჩვენთვის შეურაცხყოფა ახლა ასე რა წერია და შემოვიდეთ ამ რესტორანშიო და ეს საწერა იმიტომ თქვენ რო შემოხვიდეთ, აი ვენაცვალეს რუსი ასე ბიზნეს. თუ არ ეგება, იმიტომ ხულიშობა შეიძლება მონობის გარეშეც. ის არ შევა სხვა შევა. რა ახლა იმისთვის არ შენა ეს რესტორანი, ვიღაცა რუსისთვის. ხო და ასე რომ ცალკეული კაი მაგალითებიც არსებობს. ნუ არსებობს უდი მაგალითებიც და ზოგი მეხვე შეგება ამას, თქვია. ხაჩაპური და ხინკალი თუ დაიძახა რუსმა, გონია რომ თავკვეთი ლაპარაკება და ჯგუაზე არის ხალხისგან და დაასდევს და უთხარს წრეს. რაღაცა 20 ლარის გულისთვის ხო ეს არ ყოლა და არ უნდა იკადრო. იმიტომ რომ სახელმწიფო ინტერესებზე აწუჭი ლაპარაკი. თორე ხა მე კაცი ქსეროფოს ვერ დამაბრალებს. ვერანაირად. ხო გიჟდებ ყველა ერზე და მათ შორის რუსებზეც. ხო ვერ დამაბრალებს ვერავე, მაგრამ ახლა აქ არის სასორზე ერთი რამდენად კაი ტიპი ხარ და რამდენად პროდასალური ტიპი ხარ და მეორე სამშობლოს ინტერესები და სამშობლოს ინტერესები ყოველთვის გადაწონის მე მასეთი კოსმოპოლიტი არა ვარ. ჯერ მაინტერესებს სამშობლოს ინტერესები. მე არა ვარ ვაჟებშავი და რომელსაც ამის პატიება შეეძლო. დიახ, დავით, შირად ევროპა მიგაძეს პინაზე აქეთ სამშობლო როდეს ჯერ ეს ინტერესი მაინტერესებს. წინა რუსი და წინა ჩინელი. შირად ამბობენ რომ ევროპა იმიტომ არის მიუღებელი რომ გარყვნილია ეს რამდენად სწორი ფორმულირებაა და რატომ არის ევროპა რუსეთზე უფრო გარყვნილი, როგორ შეიძლება თქვენ ეს ყველაფერი ახსნათ? მე ევროპის თითქმის ყველა ქალაქში ვარ და მყოფი და ბელგარანდი ჯერმე მე გავნი ევროპა არ მინახე შეიძლება მიმალავენ ხო და შეიძლება შეიძლება მე ვერ ხედავან ხო და ისე ვარ გადარეული ამ სხვა რაღაცებზე იქეთ მე მართლა ვერ ხედავ ვერანაირ გარყვნას და ოჯახე საერთოდ ევროპა და ამერიკა ეს არ ნახე და თუ ამერიკაში პირველად რო ვიყავი ოჯახებზე დაფუძნებული სახელმწიფო რა არის ნახე ამერიკაში ოჯახი არის ამერიკის ყველა გერმანიისთვის ბავში რო დაიბადება ოჯახში თავდება მთელი გერმანია ფეხზე დგას იქ რო ბავში არის მიძღვნილი მთელი ქვეყანა ხო და ნუ ახლა იმგეზე აღარაფერს ვაპარაკობ განსხვავებულებზე შუმოპირებზე იმგეზე რასაკეთებს ეს ქვეყნები მაგრამ ნუ არ ვიცი მე უკვე წესიერება რაც ევროპაში მინახავს და წესიერება ამერიკულ ოჯახებში ოჯახებზე რო და ისაც ქუჩაში ხდება არის ჩასული ხალხი და ჩვენ ვართ ის ხალხი რო ჩავედი საბერძნეთში იტალიაში მაგრამ ჩვენ მარტო ჩვენ კი არა ჩვენ ერთად პაკისტანელი ავღანელი არაბი ვინმე დედა ირანელი ვიგი და სულო გულო ხო რუსი ხო ძითათ ესენი ეწერენ ამ გარმას იმიტომ რომ თუნდაც შოქში არიან უყურებენ ასეთ რაღაცებს ასე ჩვენ გარმას ვეძახით
Hoda. Eha, me ruseti sam imas armosrebi var am garkhni ruset, magra magalitad ro moqvat am chveni manebis taobas da ძალიან შეიძლება ბატონ გივისი ხარულიძეს და ვიღაცაებს შევარდებოდით რუსებთანო დავალებით ოჩიკას მიხრებსო თქვას იქეთ მივაძენებთ და ცოლებს იქეთ გავიყვანითო მე მაგი ვაშკაცობად არ ემაჩნია ოჯახში რომ მიდიხარ დასალებად და ქმარს დაახო და ცოლს გვერდზე ვაშკაცობად გაიყვანა ეს თუ სატრაბახოა ეს თუა ქართველობა და ეს თუა ეს ოჯახში შედინისვა იმიტომ რომ ცოლი გაუბახო და ქმარი დაათრო იმედია ამას ისე ლაპარაკობენ გავლატაობენ ამით მართლა ასე არ ხდებოდა ეს თუ ხდებოდა ეს არის საქართველოსში ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში მაგრამ როგორ დათხრიდავდნენ აკრანჯავდნენ იყვე ეს არის მიუღებელი ქართველის ადამიანისო თუმცა ეს სუფრას გიცხობს დასალები გამოვა და შენ მიცხოს უყურებ თუნდაც უყურებ ცუდი თვალით საქართველოსში მე მომაჩერე ესე მასავლა ოჯახში ადამიანი შევა და დიასახლის მაგერ თვალით შეხედავს მე ასე მასავლა მოსაკლავი ხარ კი ამას იკადრებ და ეს ისე ეს გარყვნილებად არ მიაჩნიათ, რასაც რუსეთში ახორციელებს. იმიტომ რომ თავისთავად ქართველთა სექსიცხოვრები იყო, ერთი ყობა და დარჩენი უსმენდნენ ჩემბავშობაში. ხო და აი პრაქტიკულად ესეთი თემები ყოველთვის იყო მიუღებელი ჩემთვის, მიუღებელია დღესაც და მე არ ვიცი ახლა ჩვენ სხვა რაიმე უნდა ვასწავლოთ თაობას. მამაო და დამეწუნებით რომ ავი თუ აშკაცება თუ ზდი და მე მგონი გარკვეულება ის უფროა თუ კი იმ მაგალითებზე გაიზრდებიან რასაც მამების თაობა ყვებოდა რუსეთის თემაზე დღესაც რატომ ხდება ისე რომ საქართველოსში არიან ადამიანთა კატეგორია რომელიც მისტირის რუსეთს და შეერა რომ ერთადერთი გადარჩენა და ხსნა არის რუსეთში აი ეს თაობა მისტირის ისე რომ ყველა არა, მე მაგათად მეგობრები მყავს NGO მოსკოვში დამთავრებული და როგორი დრო აქვს ნატარები და ამობენ რომ ტერია რუსეთა საშინელებაა მისთვის ყველაზე კარგი კაცობრიობა. ეს არის მაინც ძველი თაობა. და მოდი ახლა შევთანხმდეთ ეს ის თაობა, რომელიც მართლა 1-2-ჯერ ვიღაცა ქალთან ამყოფი. 1-2-ჯერ, ორი შეიძლება ბევრი იყოს. ხო მართლა და მე რუსეთები, მითხო ქვია ამას ხარკოვები, მოსკოვები ქვია რომ რაღაცა ერთხელ იყავ ვიღაცასთან. მერე ის იმას ჩაუკეტეს, მერე მას იმაში დაბერდა, მერე ახლა რაღაცას მაგის სექსია, ხო და ისა იმას გონია რომ იქ თუ დაბრუნდება, ახალგაზრდობა გაეყინა, იქ გონია რომ იგულა, მაგრამ ამდროს არავის თავი აღარ აქვს, იქა დაჩენილი მისი მოგონება, იმიტომ რომ აღხო ჩვენ არ ვიცოდით რა იყო კარგი ცხოვრება, ხო და იქა დარჩენილი, ესე ნატრება მხოლოდ დამიჯერეთ. და მისი დრო აღარ დაბრუნდება. ღმერთთან უხრას ჯერ დაბრუნდეს და რო დაბრუნდეს, მას ვის თავი ზარეკნება. არ დაბრუნდება და შეეგოს, არ შეეგუება და ან ნოსტალგიაში გადაშენდება ეს თაობები როგორც იქნება და წამოვა თაობა და რაღაცა ქვეყანას არ უგვანებით ბოლომდე. დავით ადამიანები ძალიან ძიმე ფონს გადიან ყოველდღიურად ხედავთ როგორი ფონია ზოგადად ჩვენს ქვეყანაშიც არამხოლოდ რუსეთსა და უკრაინაში არამხოლოდ სხვა დანარჩენ მსოფლიოში ჩვენთანაც განსაკუთრებული შუღლი მტრობა სიძულვილი აგრესია რატომ არის ეს ამ ბოლო დროს ასეთი დიდი დოზით და რა მიქონია გავლენა რომ ადამიანები ასე გაუცხოებულიყვნენ ერთმანეთის მიმართ და როგორ ფიქრობ რაშია გამოსავალი რომ რაღაცნაირად დათბეს ადამიანებს შორის ურთიერთობები. აი მაგის ახსნა მეც ხშირად ფიქრობ რატო ხდება ეს აგრესია. ვიღაცა მომ სად ქონდა ამდენი აგრესია რაც ფეისბუქში ხდება, სოციალურში ხდება. სად ქონდა და რა ვიცი ხა ხანდახან მგონია რომ კაია ფეისბუქში რომ ითხევა თქო და ამას ფიზიკურად არ ითხევა რაღაცა ხო? ფიზიკურადაც კი ითხევა მაგრამ მე მაგალითად ვერ ხვდები ამ აგრესიის მიზეს არ რაღაცა არ მინდა ხა ყველაფერი ისა საბჭოთა კავშირში აღვრალე ყველა როწვის ვიზახირო 70 წელი ხო თქო მიდოწვის ხო რაღაც ყველაფერს აღვრალე უკვე იმას და არ ვიცი ეს აგრესია სათქონდა გამოუშვებელი აგრესია სათქონდა ხო და ახლა უშვებს ყველა ვისაც არ ეზარება და როგორ პასუხობთ თქვენს მიმართაც ალბათ ხშირად ხსმენიათ აგრესიული ვთქვათ ან პოსტი ან კომენტარი ან განკითხვის წერილი ან ასე შემდეგ თქვენ რა გშველით რითი პასუხობთ და როგორ იგერიებთ აგრესორ ადამიანებს რომ სხვებსაც გამოცდილება გავუზიაროთ ჩემი გამოცდილება სხვებს შეიძლება არ გამოადგეთ იმიტომ რომ მე აბსოლუტურად ფეხებზე მიდია ბოდიში მაგრამ
აი აბსოლუტურად, იმიტომ მაგრამ თუ არ გამოადგებათ, იმიტომ რომ მაგალითად უკვე ივეჩი ასეთ რაღაცას თუ კი საზოგადოებაში გაქვს რაღაცა გარკვეული ცნობადობა, კიდეც აიტანო რომ ვიღაცა გაგლაცხავს. რა თქმა უნდა. ხომ თუ ტელევიზორში გამოჩნდები და ვიღაცა ეთქვის რა კაი ბიჭია ეს და ვიღაცა ეთქვის თუ რა საიზღარი ბიჭია. და რა საიზღარი ბიჭია ეს ახლა ადრე მაგალითად ვინმე რამე სან ვანო შოუში ასარმე ჩემ ვიდეო რო დაიდებოდა, ვინმე მიაწერდა რაიმეს და შეუხდებოდა ჩემი და ასისტენტებდა მერედო ვერიდადები და მიუხდებოდა სახლში და გააჩერდი როგორ მეუნებოდი ქმარი ხავს ორი შვილი ხავს პედაგოგი ხარ მე რა ასდაზდებ ამ ხალხს და ასქვია შენზე ეგითქვესო და აბა შეხარ კაცი რო იტყვიანო და მე შეძამბობდა საჩუბრად და მეჩინა ერთგაგიდებოდა დაიდებოდა ეჩუბი ხოლმე ესა ხოლ მაგრამ ჩემი მეუღლე თავიდანვე გითხარ რომ თან იცი ხო ვისაც მოყვები ცოლად რაღაცა მარკეს გარკვეული ცნობადობა ინფლუენსერი აქტიური ვიღაცები გამანძღები, მაგრამ მე მეუბნები ჩემ მეუღლეს, როცა რაიმე პოსტი დაიდება, იგივე ხეს ჩვენი ვიდეოც ხო გამოაქვეყნა Georgian Times-ი. თუ კი 50 კაცი დააწერსო ეს რა ცუდი კაცია და 10 დაწერს რა კაი კაცია, აქ უნდა გეშინებდეს მოხარ და 50 რო წერს რა კაი გადაცემა და 10 რო წერს რა ცუდია, იმან რატომ მივსდევთ? ჩემმა პედაგოგმა სულ ნაცმა ნუგზარ ლორკიფანიძემ თეატრში ჩემმა პედაგოგმა ვისი გაზრდილიც ვარ, იცოდა ასეთი თქმა ადრეო ახალგაზრდობაში ვაიმე რა კარგი სპექტაკლი ქონდათ ბატონო ნუგზა რაღაცას წუთი სოპელიოდად გამართლა ის სასწავლის პედაგოგების ამეფოთ ზორთაძოლო და სასწავლი კაცი იყო და ძალიან ძლიერი პედაგოგი იყო როგორც ასეთი ვაიმე რა მაგარი ხარ ბატონო ნუგზა რაიმე ეხუში მე რა ხედა და ზასე მივეჩვი უკვე მაგედა რომ მივეჩვი თუ ვინმე ითხოდა რომ ბატონო ნუგზა თქვენი სპექტაკლი არისო კარგიო ვაიმე რო გადავიღეოდიო ხო და ნერვიულობდი იმას ხო ჩქობდი მე ერთხელაც ნერვიულობდი მე გამიცდიდი მე მე ვისწავლეო აცი კარგსო მეტყვიანე იმას ერთ ქულში უშვებ და გავაჭერე მეორე ქულშია და გლახასო მეტყვიანე იმას უშვებ მეორე გამოუშვებო ხო ჩვენ ესე უნდა ვქრათ კარგსო მეტყვიანე იგი გავაჭეროთ და იმითი ვიცხოვროთ მთელი დღე кайზო გაგვაგორებია თუ სულ მეტყვიანე ვითომ ეს უნდა ეთქვათ და გავატაროთ ჩვეულებრივად კი ასე ვარ დავით სეზონის ბოლო გადაცემა გვაქვს მე ვიტოვებ იმეც რომ თქვენ ახალი სეზონისთვის ისევ ჩვენი აქტიური მსმენელიც იქნებით და სტომარიც იქნებით. რითი გვემშვიდობებით, რას გვისურვებთ, რას უსურვებთ ჩვენს მსმენელს, მაყურებელს და საერთოდ რა მოლოდინები უნდა გქონდეს ჩვენს ქვეყანაში, როგორ შეიძლება მოვლენები განვითარდეს? ჩვენს მსმენელს, ჩვენს მაყურებელს უსურვებ იმას, რასაც ჩვენ ქვეყანას უსურვებ, იყოს მშვიდობა. უფრო მეტი მაგარი ქვეყანა გავხდეთ, განვითარდეთ, მივიღოთ განათლება, წავიდეთ ევროპული გზით და განხორციელდეთ საბოლოოდ რუსეთისგან. ამინ. ერთმა გისმინოს დავით. დიდი მადლობა ჩემო ძვირფასო დავით, რომ ხართ ჩვენი სტუმარიც, მასპინძელიც და ეს ბოლო გადაცემა მინდოდა დავითთან ერთად გაგვეტარებინა პოზიტიური განწყობით, გემშვიდობებით. ასე დამთავრდა ჩვენი სეზონის ბოლო გადაცემაც მომავალ შეხვედრამდე და იმედი მაქვს ძალიან მალე ისევ შევხვდებით ერთმანეს და შევხვდებით ძალიან ბედნიერ ტალღაზე და ძალიან მალე ერთმანეთისთვის მიგველოცოს ბოროტების დამარცხება. ამინ. ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე.